ამაშენის უხანათი მკვლელობისათვის. მკვლელობისათვის? მადაერხა თითქოს შვადღისას აღში ზილის დროს ყველმა მიტვინა. არა ჰამლეტ, შემოკეთილ შობილო ვაჟიშვილო, ღერს რომელმაც მამაშენი წუთის ოქროს გამოასალმა, დღეს თემში ფის ბირთინი ადგას. ბიზანტიები! ეგ მხესი. ბერტო ჩემო, გემედრები უშველე ნაპე! არავით არის გორძივი! ვინც უკვე იქორწინა ყველა კარგად ამყოფოს მერტა. ერთის გარდა. გაფიცებ შენ ძმობას. ერთად გატარებულ დროს სიმართლე მითხარით, დაგიბარეს თუ არა? არა, ამბე. დაგიბარეს თუ არა? სასა და მიწას მხუდროება მოეფინება, ჩადგება ქარი და ღრუბლებით დაწყნარდებიან. სასარე მიჭა ფილი გააბა. წამალიც მზად და დროს საჭმე. კლავიც ნიჭრის. დაადგასა ჩანს ადამიანი. შენ გაროხანის ბალახები ბეჭაო წვენო შენ, რაც ჰეკათის გრძნებით სამგზის ხარ გესლიანი. გთხო მაგ ბუნების სიძლიერით, ეს შეაჩვენო. ჩვენი მეზომიერება ბჩევლად იყოლიათ. მოქმედება სიტყვა შეუფარდეთ და სიტყვა მოქმედებას. მე ძალიან ბევრი მსახიობი მინახავს, რომლებიც სხვებს უხიათ და თან ძალიან უხიათ. ნამდვილი გიჟი. ამლე, შეხედე შენს დედას. შიშისაგან როგორ საწახებს. მე ჩემს შეერას იგიჟე. ერთი რამ უნდა გითხრა. ინგლისი მგზავნია. ორჩებს მეგობარ. ოსრიკი. ოსრიკ? ნუ თუ შეიძლება ქრისტიან მოდაი მაქოს ადამიანი, რომელ... ალბათ შეიძლება. ასე და... ასე და არდინეს? დიახ, ასე და... მოსამართლემ ასე გადაწყვიტა. ვერაფერი ვერ გავი. რა ვერ გაი? ყურადღებით მომის. აი ცხა. აი ადამიანი. თუ ადამიანი მიდის წყალთან და თავს იხჭობს, ეს დანაშაული მოცვლის მაგივრად მისი საფლავ უნდა აღმოსო ხვენ პენჩე. კიდე მოგარგე. გინდა რომ ცოცხალი დაიმარხო, მე ჩემთან ავა. Thank you.
მოგესალმებით საღამო მშვიდობის, ჩემო ძვირფასო მაყურებელო. ჩვენი ფესტივალი, რეგიონალური თეატრების საერთაშორისო ფესტივალი პრაქტიკულად მიილია. დღეს ბოლო წარმოდგენას უყურებთ ფესტივალის ფარგლებში და რასაკვირველია, სცენა ფესტივალმა დაუთმო მასპინძელთიაც ჩემ უსაყვარლეს უძვირფასეს ფოთის დრამატულ თეატრს. ჩვენი ფესტივალი განსაკუთრებულ მადლობას უხდის ამ თეატრს, არამარტო იმ მსახიობებს, ვინც დღეს არაჩვეულებრივი წარმოდგენა გვაჩვენა, არამარტო მის დამდგმელს და ამ თეატრის ხელმძღვანელს, სამხატვრო ხელმძღვანელს დავით ფებრიშვილს, არამედ მე მინდა მადლობა გადაუხადო მთელ ფოთის თეატრს. ჩამცმელიდან დაწყებული კარებში ვინც დგას, მათი არ ვიცი მხარდამჭერები და თქვენ შედიხართ ამაში, იმიტომ რომ დღეს გამოჩნდა როგორ უყვართ ფოთის თეატრი თავის მაყურებელს და როგორი ერთწლოვნება იყო. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველას თქვენ. მე ვნახე ერთი არაჩვეულებრივი ადამიანის, ახალგაზრდა მხატვრის, შეზღუდული უნარების მქონე ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევარი თოლია. ძალიან ლამაზი ნახატი და უცებ მივხვდი, რომ ამაზე ძვირფასი არ შეიძლებოდა რამე ყოფილიყო და ჩვენ მივეცით ეს მაკეტი, გაგვიკეთა თინა გუმელაური, მოგვეხმარა ამაში და შემდეგ სრულიად უანგაროდ შექმნამ ამის მიხედვით ანა ვლასავა, ეს არის ესეც ახალგაზრდა შემოქმედია, ჩვენ ფესტივალს ბევრი ასეთი საჩუქრები აქვს და აი ასეთი პრიზი გამოგვივიდა ძალიან ლამაზი და გადაწყვეტილება ფესტივალმა მიიღო, რომ ეს საჩუქარი დამსახურებულად ეკუთვნის ამ ფესტივალზე მასპინძელ თეატრს, ფოთის თეატრს და მე გადმოვწერ დათო ამ ლამაზ ეს არის ძალიან ხიფე, ძალიან სათუთი შუშისგან არის და ყველაფერი ისე სათუთია, როგორც ბავშვი, როგორც ახალი დაწყებული და მე ვფიქრობ, რომ თქვენ ამას გაუფთიმდებით. გილოცავთ კიდევ ერთხელ, ძალიან მიყვარხართ. უღრმესი მადლობა თქვენ. რეგიონალური თეატრების საერთაშორისო ფესტივალი დასასრულს მიუახლოვდა. დღეს ბოლო სამუშაო დღე ქონდა, რადგან ხვალ უკვე გვექნება მხოლოდ მოწვეული სტუმარი, რომიდან ითამაშებს შექსპირის მაკბეთს და საღამოს საზეიმო დახურვა გვექნება, ასე რომ ხვალ ნამდვილად უკვე თავისუფლები ვიქნებით. დღეს კი დასრულდა ფესტივალი. დღისით ჩვენ შევიკრიბეთ, ეს ძალიან საინტერესო შეკრება იყო, რეგიონალური თეატრების ხელმძღვანელები, თეატრცოდნეები, მონაწილე რეჟისორები და ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რა გამოაჩინა ამ ფესტივალმა რეგიონთან დაკავშირებით, რა სურვილები აქვს, საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა და ალბათ ასე არ დამთავრდება, ჩვენ მოგვიხდება რამდენიმე შეკრება. გამოიკვეთა აუცილებლობა კულტურის მინისტრთან შეხვედრისა და ალბათ ფესტივალი ყველაფერს გააკეთებს, რომ თეატრცოდნეებთან ერთად და იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ესწრებოდა ამ რეგიონალურ ფესტივალს, რაღაცა დადოს ასეთი მასალა, რა გამოიკვეთა, როგორ შეიძლება ამ პრობლემების გადაჭრა და ალბათ ხელს შეუწყობს, რომ როგორმე მოხდეს ეს შეხვედრა ნამდვილად დაიგეგმოს და მოხდეს სამინისტროში, იმიტომ რომ თვლით, რომ ეს არამარტო შემდეგი ფესტივალისთვის იქნება მნიშვნელოვანი, არამედ საერთოდ რეგიონალური თეატრების განვითარებისთვის. შემდეგ იყო ქუთაისლების სპექტაკლი, ქუთაისის დრამატული თეატრი სტუმრობდა ფესტივალს. ესეთი საიუბილეო თარიღი ჰქონდა, რადგან მთავარი როლის შემსრულებელს მარიკა სამანიშვილს დაბადების დღე მიულოცა ფესტივალმა და მთელმა მაყურებელმა. და შემდეგ ძალიან საინტერესო გაგრძელდა მასტერკლასით, რომელიც მინსკიდან ჩამოსულმა რეჟისორმა, ძალიან საინტერესო რეჟისორმა ჩაუტარა ახალგაზრდა მსახიობებს და აი ამ წუთას დასრულდა უკვე მასპინძელი თეატრის სპექტაკლით, შექსპირით, ჰამლეტი, სადაც თითქმის მთელი დასი მონაწილეობდა, დავით მღებრიშვილის დადგმა იყო და ამითი ჩვენ პრაქტიკულად დავასრულეთ ფესტივალის სამუშაო კალენდარი. როგორც გითხარით, ფიქრობ, რომ ორგანიზატორების და მაყურებლის და მონაწილეები ძალიან კმაყოფილები ვართ და ხვალ უკვე დიდი სიხარულით ველით საზეიმო
დასრულებას კონცერტით ამ ყველაფრის. ეს არის ის საქმე, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. Და გაგრძელება მოიტანს, ასე ვთქვათ, ხარისხის ზრდასაც, ინტერესის გაზრდასაც თეატრთან და ყველაფერი. აუცილებლად ძალიან საჭიროა ნამდვილად. რეგიონული თეატრი ყურადღების მიღმა ნამდვილად არ არის დარჩენილი მით უმეტეს ამ ბოლო დროს. მაგრამ აი ესეთი თავმოყრა, მისი საერთაშორისო ასპარეზზე გაყვანა, მისი აი ესე წარმოჩენა და რაც მთავარია, თუნდაც ერთმანეთთან შეხვედრა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეჩერდეს ეს საქმე. ძალიან, რამდენადაც ვიცი და რასაც ვხედავ, ძალიან ორგანიზებულია. არ გავს პირველ ფესტივალს, ანუ პირველ გამოშვებას ფესტივალის. ესე შთაბეჭდილება რჩება, რომ აქ არის უკვე ერთი მეორე, მესამე შეხვედრა რეგიონული თეატრების და საერთაშორისო უცხოელი კოლეგებისაც. ესე ძალიან დიდი ინტერესით ვადევნებთ ფოთის თეატრის მუშაობას, თვალს, ყურადღებას. ყოველთვის ვაქცევთ, იმიტომ რომ ჯერ ისერ თვალწინ აშენდა თეატრი. გარდა ამისა, არაჩვეულებრივი გუნდია. ძალიან კარგი გუნდია ამ თეატრში და მე ვიტყოდი, რომ აი დათო ბღებრიშვილის ჰამლეტი ერთ-ერთი გამორჩეული სპექტაკლი იყო სეზონის და არამარტო რეგიონული თეატრების. ძალიან საინტერესო ხედვა, ძალიან კარგად გაკეთებული სპექტაკლი, ძალიან გააზრებული, შეკრული სპექტაკლია უდაოდ. ეს ყველაფერი ფესტივალიც ბუნებრივია, იცით, აი ამასაც უწყობს ხელს ხარისხის წარმოდგენების, სპექტაკლების ხარისხის შეცვლას, ხარისხის გაზრდას, რაღაც ახლის შემოტანას, ახლის, მე ვიცი, რომ მუშაობდა პოლონელი რეჟისორი დარიუშ იჟევსკი, მე მგონი, და ორი თუ სამი სპექტაკლი ორი სპექტაკლი გააკეთა ამ თეატრში. ესე ძალიან მნიშვნელოვანია მსახიობებისთვის, აუცილებელია სხვა ხელწერის რეჟისორი ნახონ, რაღაც სხვა სკოლის, სხვა ესთეტიკის მიხედვით იმუშაო. ისე რომ ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა ბოლოს, ესა რომ უსურვო წარმატება და ვუსურვებდი აგრეთვე და ვუსურვებდი საკუთარ თავს და ბუნებრივი ამ თეატრს და ამ ფესტივალსაც, რომ არ დაივიწყონ ამ ფესტივალის მხარდაჭერა. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ნამდვილად არ შეიძლება და იმედი მაქვს, რომ აქაური, ასე ვთქვათ, გუბერნატორი, მართველი, მერი ფოთის, თბილისიდანაც კულტურის სამინისტრო, აი ყველანაირად ხელი უნდა შეუწყონ, რომ ეს გაგრძელდეს და იყოს. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფესტივალი, ძალიან საინტერესო პროგრამით, ძალიან საინტერესო მონაწილეებით. ძალიან შრომატევადი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ის მუხტი, რომელი მუხტი წამოვიდა მაყურებლისგან, მე მგონი ამათ გირდა. და იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი უკვე კიდევ უფრო დახვეწილი სახით მომავალ წელს, უფრო საინტერესო პროგრამით და უფრო მეტი მონაწილეთი უმასპინძლებს სხვადასხვა რეგიონის პირველ რიგში თეატრებს და მაყურებლებს. ამ ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ ამ სპექტაკლებს ამ ფესტივალზე ესწრებოდა ძალიან ბევრი მაყურებელი სხვადასხვა ქალაქიდან, სხვადასხვა რეგიონიდან და ეს ძალიან დასაფასებელი არის. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ჩემს გუნდს, ალბათ ნინელის, ყველა თეატრის თანამშრომლებს, იმიტომ რომ ამ 21 სპექტაკლის მასპინძლობა 10 დღეში არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ყველაფერმა ის ჩაიარა, რომ წუნი ნამდვილად არ ქონდა.